გამოდგებოდი და ჩემი მეგობრები, მაგრამ ეს არ არის gay parade და გადმოიწიე ძალიან ხოთ. აგერ აქციის ორგანიზატორებს მოუსმინო თუ შეიძლება. აი და მე ვიცი. მე მარადი. მე გქონი ეს არის ძალიან ინტერესული. გაგარიგებული. აი და აი და გაჭრანდა რომელია. ახლა არაუზობას ვინც გამოიწევს, მინდა თქვა რომ იქნება პროვოკაციის მონაწილე და ძალიან ხოთ რა დაწყნარდით. რა ხალხი არის გაღიზიანებული ისედაც და ეს ჩვენ სამართლებრივად უარ მოვაკვალეთ შანსი არ არის ხალხო. მოიჭიდრო საერთაშორისო ორგანიზაციები დგას მათ უკან. ჩვენ უნდა მოუგოთ კულით მათ და არა ესე. და ძალიან ხოთ მოისმინეთ და გადაიწიეთ უკან. ჩვენი აქცია უკვე მშვიდობიანი არის და ფორმაც მისაღებია ყველასთვის. გომოფობია საერთოდ არასწორად არის გაგებული. არც ისე ანუ გაურაცხებელი ადამიანებისგან გამოიწვის ანუ. გული და შევიკავო თავი ბიჭებო, ხოვნა არის. პროვოკაციაზე არ უნდა ოქო. თუ ამათმა აგვიყოლია პროვოკაცია. მაცალე თუ შეიძლება ჩვენ თვითონ მოვაყარებთ სიტუაცია. გამიშვენის დედავარ და ვაპროტესტება. გეი პარადი არ უნდა გამართოს საქართველოში და სიტყვა თარგმანში ნიშნავს უფლის დიდებას. ანუ არა თეოკრატიას რას ნიშნავს? არა უფლის დიდებას? აბა რას? თუ არა უფალს დიდება. აბა რას დიდება? დიდება უზნეობას, დიდება ამორალურ საქციელს, დიდება იმას, რომ გააკეთონ ესეთი ამორალური საქციელები, ეს აჩვენონ ქართველებს და ეს ყველაფერი დასაშვები უნდა იყოს ქვეყანაში, რომელიც დგას ტრადიციებზე, დგას მართლმადიდებლობაზე. ეს არის მთლიანად მიუღებელი ქართული საზოგადოების, ქართული ზნეობისთვის, ქართული ტრადიციებისთვის და ქართული კაცობრიობისთვის. კაცი ამ კულტისთვის არის მიუღებელი და თვითონ ჩვენთაგანი ამისთვის იბრძოლებს სისხლის ბოლოწვეთამდე, რომ არც ერთმა მამათმავალმა არ გაიაროს ქუჩაში, არ გააკეთოს. არ გაიაროს ქუჩაში, არ დაალოდებს, ანუ დაალოდებს ამაზე არ მოვახდენ ქუჩაში რომ იაროს. უბრალოდ ამის პროპაგანდა არ უნდა მოხდეს. თავის საწოლებს რაც უნდა ისახეს. გარეთ არ გამოვიდნენ და ჩემ შვილებს და ჩვენი მომავალს ეს არ დაანახო, რომ ეს არის კარგი. რა თქმა უნდა, თეოკრატია სახელმწიფოში უნდა იცხოვრო, უნდა იცხოვრო იმ სახელმწიფოში და მე ვცხოვრობ იმ სახელმწიფოში ღვთისწყალობით, სადაც ყოველთვის დიდება ქონდა მხოლოდ უფალს და სადაც 90% ვართ მართლმადიდებლები და სადაც პირველი ესე რომ ვთქვა კულტი, პირველი საზოგადოება, პირველი რაც ქვია, პირველი არის ეკლესია, არის ჩვენი დედა ეკლესია და ჩვენი დედა ეკლესია დღეს დასაცავი არ არის. ის აქედგვიცავს, უფალი აქედგვიცავს ჩვენ და ჩვენ უბრალოდ გვერდში უნდა დაუდგეთ და უნდა დავანახოთ ყველას, რომ ჩვენ დგევართ ტრადიციებზე, რომლის მატარებელი ქართველი არის სული ხო. მე ფიქრობ უფრო LGBT კრატიზაცია უფრო არის საქართველოში ვიდრე თეოკრატია და აკეთო მე მინდა რომ არ იყოს LGBT კრატია მიხი რაც არის კონსტიტუცია ამ ადამიანებს აქვს უფლება გამოცხადოს ზამბობის ძინავმე გამოდიან ყველა მეც მაგათყრიდან მორალურ და ზნეობრივ ძალადობის ერთად გამოდიან არა ფიზიკური მე ვთვლი რომ მორალური და ზნეობრივი ძალადობაც იგივეა რაც ფიზიკური ესე უარეს და თეოკრატიზაცია უკვე ნიშნავს კონსტიტუციის დარღვევას ხო მაშინ სახელმწიფო უმოქმედო გამოდის და ესენ უკვე სახელმწიფო ძინავდე გილაშქრები არა თეოკრატიის ძინავდე რა საქართველოს უყვარდა, ჩვენ საქართველოს გაუმართეს, ესე შევასწიოთ. და სამართლინო უკვე ცნობილია ამ ადამიანები პოლიციაში.
მიყურე და ჩაიწერე და გადაეცი იქ რო ცოტა ხალხია ძალიან. Ну, ებადონ ასკი. საგანზოლოგია მაგრამ დველებო იუდა ოქერი ესტინებო ოქერი ესტინებო ცოტა მოშორდი ეს დაგედანაცის ხვარი რომ აი ცოტა თავმაც გამოდი ქუკო ვანიშტე ხვარი რომ არ გებოდო არ ამიტომ აი დავიმახსოვრეთ ერთ სახეს აი გამოდი და რამაზი ხარ მომწოხა ლექსიკი ხარ და დაგჯარებ ხუმობდე დაბდაბიდა და ბუკითა ეხლა კაკაჩო შემოხდა რამაზი ქალი შუკითა შემოხდა შემოვანათა ჩინჩხლები შემომაყარა ალუჩა წემლი შემოსვა დაგაზაფხული მახარა უცხო კაცად რომ შემისნო შერცხვა და თავი დახარა შერცხვა და თავი დახარა სიცითლემ გადაუარა ალბათ იმაზე შაფიქდა მოეწონეო თუ არა მოდი ამ ბიჭებო ისეც სიყვარულს გაუმარჯოს რომელიც გაზაფხულდა სიძმოსთან და სილამაზესთან ашина бороди велеса маклес дугиве гнева акулисуни чамоудроле чемса катвелос диваниксата суплисатрия гуслоудрета вечелагаде омадресенсе сатрия იმას რომ LGBT არც თვით LGBT-ს აქციის მონაწილე სანამ დაანდასაჭერი გარდა მწერი ხალხი რო შეიკრიბა ანუ რაღაც გამოუცხადეს ვითომ სოლიდარობა რომელსაც არ ვეთანხმები ჩვენ და მაგისაც და მოკალაგეებო გადადი თუ გან ძალიან ხო ხეთები თუ გან გადავიდიეთ თუ გან გადავიდიოთ ამიტომ მოსათხოვი არის ხელისუფლებისგან ეს სამართლებრივად მოსათხოვი და არა აქციები ამიტომ ხო შიტოპიალად დავიშალოთ ყველანი წავიდეთ ხნარად სახლებში და სახლში მიუჯვისდეთ ამაყად რომ ჩვენი შვილები არ არიან ესეთები ეს ყველა დაინახა ინციდენტის გარეშე ჩაიარა დღემ ჩვენ ვიზრუნეთ იმაზე რომ უგლებმა დამცველმა იმ ორგანიზაცია ვინც ეს აქცია მოაწყო რომ არ მომხდარიყო დაპირისპირება პოლიციას და მოხდარა მას იყო რაღაც დარღვევა პოლიციის მხრიდან იმ მხრივ რომ ჩვენი გავერდავდეთ სადაც გვინდოდა მაგრამ არა უშავს ჩვენ ამას გავატარეთ და ვჩუქრით ამ დღეს პოლიციას